ფორტუნას ეთერში არტ ეფემის ძროა მართლაც მნიშვნელოვანი სტუმარი ყავს ახლა სტუდიაში მე მივესალმები ქეთათოს და დიდ მადლობას გიხდი იმისთვის რომ ხარ ჩვენთან ერთად პირველ რიგში ყოველთვის როდესაც ხედავენ კადრში ისმენენ შენ ხმას პირველი ასოციაცია მაინც ირაკლი ჩარკვიანია და ასე იქნება ყოველთვის მე ასე მგონია მოდი დავიწყოთ პირველი და უმთავრესით გვიახლოვდება ირაკლის დაბადების დღე და ყოველ წელს განსაკუთრებით ცდილობ ხოლმე რომ აღინიშნოს ეს თარიღი და წელს თუ არის რაიმე ისეთი დაგეგმილი სწორედ მის დაბადების დღესთან დაკავშირებით შარშან აი ამ გავრილოვის ის რო იყო ღამე მაგ პერიოდში ზუსტად ვიღებდი კლიპს რომლის გადაღება დავამთავრე დავამონტაჟე და საკმაოდ კარგი გამოვიდა და ამისა ესე შეიძლება რაღაცა ტიპის ჩვენება მოვაწყო ოღონდ ამას ეს ტექნიკური კარგი ეს უნდა აღჭურვა რომ ეს ეფექტი იყოს რაც უნდა იყოს და თვითონ ვიდეო ამ ნამუშევარზე ძალიან ბევრი ენერგია და ადამიანური რესურსი დაიხარჯა და მინდა რომ ეს მაყურებლამდე ზუსტად ისე მივიდეს როგორც უნდა მივიდეს და სათანადო ეფექტი მოახდინოს და ნახოთ ალბათ ამას მოახერხებს. რა შეიძლება ირაკლის შემოქმედებას რომლის ესე კანონმდებლობით ყველაფერს განაგებ პირადად ამასთან დაკავშირებით მინდა ვიკითხო ვინ იცავს პირადად თქვენს უფლებებს? მე თვითონ ვიცავ და მე და ჩემი ოჯახის წევრი, რომელიც არის ჩემი მეუღლე, რომელიც ამ საქმეში არის უკვე საკმაოდ გარკვეული, გადავწყვიტეთ, რადგან საბწუხაროდ ხვებზე მეტი გვესმის, უკვე რაღაც იქ ძალიან ბევრი ნიუანსია და ირაკლის შემოქმედება იმდენად მრავალმხრივია და იმდენად ბევრი სხვადასხვა кейსი ამდენი წლის განმავლობაში ქონია, რომ შეუძლებელია უბრალოდ თუნდაც გამოცდილ იურისტებს ქონოდეთ ამაზე მეტი სხვადასხვა ტიპის кейსი და ანუ ჩვენი უკვე პრაქტიკა იმდენად მრავალფეროვანია რომ ჩვენ ვიცავთ. იმიტომ კი არა რომ რაღაც პრეტენზია გვაქვს რომ აგრები ვართ, უბრალოდ სხვა გზა არ არის ჩვენზე კარგად ეს საქმე ამ ეტაპზე არავინ არ იცის. მესმის, რაც შეიძლება YouTube-ის არხს იყო, მავიც ფრიდიხნის წინ იყო ეს კონკრეტული შემთხვევა, რომ თქვენ გააკეთეთ ოფიციალური YouTube არხი ირაკლი ჩარკვიანის და თითქოს სხვაც აქ მანამდე მქონდა იმ ადამიანს ეს YouTube-ის არხი და იყო რაღაც პატარა ინციდენტი თუ შეიძლება. ანუ არანაირი ინციდენტი ჩვენი მხრიდან არ ყოფილა იმის გარდა რომ წლები ვთქვა სხვადასხვა ფანები ტვირთავთ ირაკლის მუსიკას. ეს ბუნებრივიც არის ალბათ. ბუნებრივია და ამის ცუდი არაფერი არ არის. უბრალოდ ჩვენ როდესაც ოფიციალურ არხზე პირველივე ალბომი Swan Songs-ის ატვირთვა დავიწყეთ, მე მინდა შენთან ჩემ ერთ-ერთი უსაყვარლესი კომპოზიცია ამ კომპოზიციაზე მიგვითითა YouTube-მა, რომ ეს არ არის თქვენი საავტორო უფლების ქვეშ და ამ საავტორო უფლებას ფლობს სხვა ადამიანი, ანუ მან როგორ მოხდან მოტყუებით, თქვაც სხვა, აღარ მახსოვს იმ ადამიანს არც სახელი არც გვარი, თავისი საავტორო უფლება მიუთითა. და მან ძალიან ელემენტარული პროცედურაა, რომ ანუ გაკენსელებს, ანუ რაღაც წერილი მოდის მერე YouTube-დან შენთან, შენ ან უნდა დაამტკიცო, რომ შენ საავტორო უფლების ქვეშ არის, ან უნდა აიღო, ან შეცვალო, ესე ძალიან მარტივია და ამისთვის იყო გამოყოფილი რამოდენიმე დღე. და ის მომენტიც არისო, რომ თქვა იმ ადამიანს, ვინცაც ატვირთული ქონდა წლების წინ, ან მეილი არ წაუკითხავს, არისო ეს მომენტი. გადაწყვიტა რაღაც პირადი, პირადად შეხვედრა და არანაირია ესეთი რაღაც ფაციფუცი ამისთვის არისო საჭირო. უბრალოდ უნდა აეღო, ან რაღაც ადეკვატური რეაგირება ქონოდა და მეტილად იცით როგორ ხდება. ხო და მე დაუკენსელა მოკლედ YouTube-მა ეს არხი, მთლიანად არხი მგონი თუ აღარ მახსოვს როგორ იყო, იმიტომ რომ ეს პროცედურები სწორედ არ გაიარა. ხო და ეს არისო გამოუცდელობით. უბრალოდ ადამიანები რატომაც ეს სანამ გაუვათ, როგორ გაუვათ, რაღაც ვაბანკ უყართ ხოლმე წამოსვლა რა და არ ვიცი ვის და რას ებრძვიან, ანუ ქარისტის ქულებს მეტილად, იმიტომ რომ
არც იცით რა, არც დიდად მორალური, არც კანონმდებლობით არანაირი უფლება, როდესაც არ გაქვს ბევრი ასე ვთქვათ ჟარგონს ვეხმარ, გაატრაკო, არ უნდა გაატრაკო რა. ანუ წესიერება და რა ვიცი, კანონი ყველამდე დაიცვას და არაფერი ამაში უცნაური არ იყო და ატყდა პანიკა, ერთი ვაიუშველებელი, მე რამდენი ისეთი მოცლილი და რაღაც ცოტა იყოს დაკომპლექსებული ადამიანია, რომლებიც საქმის კურსში კონკრეტულ საკითხზე ბოლომდე არ არიან, ოღონდ ვიღაცაზე ცუდი დაწერონ, ოღონდ რამე ცუდი თქვან და ნუ ამ ყველაფერს ისე ცოტა ირონიით უყურებდი. უბრალოდ არ დამეზარა იურისტს მივმართეთ და ეს რა ქვია, ну რა თქმა უნდა პროცესი მოვიგეთ, რომ აუკრძალეთ ამ ადამიანს საბოლოოდ სხვისი საავტორო უფლების ბიძუსები. ეგეც სასაცილოა, ისედაც რატო უნდა მიითვისოს სხვისი საავტორო უფლება. Да, аранаერი შემძულ მატერიალური ადაზღაურებაც მოუბეთ ხო, მაგრამ სიმბოლური ერთი ვარი დავაკისრე, იმიტომ რომ ამ რაღაც სოციალური ქსელის მიმოწერაში რაღაც ისე ბაქი ბუქობდა საწალი თურბე რაღაც ფასტფუდში ჩემ ყებას დააფინანსებდა რაღაც, ანუ საწოდაობა იყო მოკლედ. და მე მაინტერესებს როგორ რეაგირებ კრიტიკაზე. იცით რა შეასაქმე, კრიტიკა როდესაც ისეთია, როდესაც მართლა ვთქვათ კონკრეტულ კომპოზიციას, რაღაც პროფესიონალურ ხედვას, რაღაც გემოვნების საკითხს თუნდაც, იმიტომ რომ მე ვარ ის ადამიანი, რომელმაც შემიძლია ვთქვა, რომ გემოვნებაზე დაობენ. ანუ როდესაც საფუძვლიანია პირიქით მივესალმები და პირიქით ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ წინ წახვიდე და განვითარდე, და როდესაც ახლა არაფრის მაგნისი გაბოროტებული ადამიანი ემეშვება ერთობა და თავის არსებობას იმით ამართლებს, რომ სხვას ლაფით ასხას, ამას მე კრიტიკად ნამდვილად ვერ აღვქვავ და ბავშვებიდან მიჩვეული ვარ იმას, რომ ჩემი საქმე და ჩემი სიმართლე ბევრად უფრო მეტია, ვიდრე ძაღლიყებს და ქარავალი მიდის. ქეთათო, მე მინდა ვიკითხო ცხოვრებასთან დაკავშირებით, აი როგორ დაყოფდი შენ ცხოვრებას ირაკლიმდე, ირაკლის დროს და ირაკლის შემდეგ, თუ აი როგორ ხდება ეს დაყოფა? იცით რა, ირაკლიმდე ალბათ ყველაფერი მიდიოდა იმისკენ, რომ ვემზადებოდი ირაკლისთვის. ირაკლის დროს ირაკლი იყო და ყოველთვის გრძნობდი, რომ ეს ბედნიერება დროებითია და ძალიან დიდხანს შეუძლებელია ასეთმა მძაფრმა პოზიტიურმა მდგომარეობამ გასტანოს. და ირაკლის მერეც, პრინციპში ირაკლის მერე, ან ფიზიკური არ ყოფნა იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანს ვერ გრძნობ და არ არის შენს გვერდით, და ზუსტად ამიტომ ვარ ძალიან მოტივირებული ბევრ რაღაცაში და ზუსტად ამიტომ რაღაც ჩემი სიმართლე მაქვს და არასდროს არ დამეზარება, რომ დავიცვა, იმიტომ რომ რამოდენიმე რაღაც მნიშვნელოვანი საქმე მაქვს, ვიცი აუცილებლად გასაკეთებელი, და თანდათან თუნდაც ის, რომ რაღაც საავტორო უფლება ექნებათ, რაღაც მოკლედ ცოტა უფრო ადამიანური და კულტურული თუ გავხდებით ქართველები ხო, რომელსაც ძალიან დიდი პრეტენზია გვაქვს ბევრ რაღაცაზე, აი ამ ყველაფერში მე უდიდეს წვლილს ვხედავ ირაკლისას და ძალიან დიდ წვლილს ბევრ რაღაცაში ვხედავ ჩემსას. მე შეიძლება არა ორდინალურ, ჩემთვის არა კომფორტულ ვითარებებში ხშირად მომიწიოს ყოფნა, მაგრამ სიმართლე ყოველთვის თავის გზას ყოვებს. ქეთათო, მე როგორც ვიცი, როგორც პირად ცხოვრებაში გაქვს სიახლეები, ასევე შენ პროფესიულ წარმატებებზე მინდა ვისაუბრო. პირველ რიგში მოდი ავღნიშნოთ 152 სალმე მაკარაძის მოთხრობების კრებული გამოსცა გამომცემლობა მეფე მან ჩვენ გამოვეცით და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ზოგადად ამ ციგნზე მუშაობის პროცესი, რაღაც ისე დაემთხვა, რომ მაშინ ლეპტოპი გამიფუჭდა და იმაზე მქონდა ეკრანზე შეერთებული და თვალების, ანუ სერიოზული ეს ბივიღე პრობლემა, მე რაღაც სათვალე დამჭირდა. სალომე ძალიან ნიჭიერი პოეტია და მას საბაც აქვს, საბას პრემიის ლაურეატია, მაგრამ აი რო მოთხრობები, ანუ ეს პროზა მისთვის იყო რაღაც პირველი ნამბიჯი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პოეტი და წარდგენილიც იყო, როგორც მოიცა. მუშაობა ძალიან მესიამოვნა მთელი ეს პროცესი და ლიტერაზე იყო წარდგენილი, გავიდა ფინალში
და აი ხო რამოდენიმე დღის წინ იყოს დაჯილდოება და როდესაც აცხადებდნენ, ანუ რამოდენიმე ძალიან საინტერესო ავტორი იყო საომეს გარდა წარდგენილი და ისე აცხადებდნენ, რომ ყველანაირად დარწმუნებული ვიყავ, რომ ეხა გავასალობე და ისე ვინერვიულა, ეს არაფერზე кайხანი არ ვინერვიულა და ну болтам сагвичто ро гаймарджва екакеванишულმა და ძალიან მინდა სხვა შეერს მისი ციგნი წავიკითხო და ზოგადად კარგი იქნება რომ ადამიანებმა მეტი ვიკითხოთ იმიტომ რომ ჩვენს გვერდით ძალიან ნიჭიერი და საინტერესო ადამიანები არიან და მათი სამყარო ბევრად უფრო შეიძლება ეს იყოს ანუ ჩვენი სამყაროც გაამდიდროს მე როგორც ვიცი ძალიან გიყვარს კითხვა ხო კი მიყვარს მაგრამ არა ონლაინ არამედ შეხება გიყვარს აყალიბებს ონლაინ შემიძლია კითხვა ნამდვილად იმიტომ რომ თვალები საკმაოდ მეღლება და მიყვარს ციგნის ესე წნარად მშვიდად წაკითხვა რა შეეხება სიმღერებს გარდა იმ ნამუშევრებისა რომელთაც ირაკი ძალიან პოპულარული იყო და ერთადაც შეგისრულებიათ შენ მუსიკას წერ როგორც მოვიცი აი როგორ იყო იცი აი ირაკლის დროსაც მაგალითად აი დუეტები რაც იყო აი თქვა ხალხ ხო მენასაც მღერი ჩემია თემაც და თქვა ტექსტიც ირაკლის მისამღერი ირაკლის მისამღერი ანუ ერთად მუშაობდით ხო და ამის გარდა ჩემ კომპოზიციებსაც წერდი და იცით როგორ მგონია რომ ანუ ადამიანს რაც არ უნდა მძაფრი და ესეთი ცხოვრება ქონდეს ანუ საბოლოო ჯამში შენ შეგიძლია ხშირად წერო სიმღერები ბევრი სიმღერა წერო იმიტომ რომ იცი სტრუქტურა სქემა როგორი წერება თორც ნუ მელოდიის ეს გაქვს ახქვა მელოდისტი შეგიძლია იყო მარტივია მაგრამ რეალურად სათქმელი მძაფრი ხო ბევრი არ არის ხოლმე და ჩემი თქო ციტეული სიმღერა ეს იქნება გელოდები ვალსი ამწამს ანუ მართლა ის არის რისი თქმის გარეშეც უბრალოდ ვერ გადავრჩებოდი ანუ შუაზე ჭდები იმდანაც რაღაც ძაფრი ემოცია მოგდის რა და ანუ თვლი რომ აი მართლა მაგ კონდიციამდე თუ არ მიდიხარ ისე უბრალოდ წერო ანუ შეკვეთითაც შემიძლია ჩემ თავი გამომიცდია თქვა და ესე უთქვამთ რომ რაღაც შეგიძლია რაღაცაში კონკურსში მონაწილეობა მიიღო დაწეროს იმან შემიძლია 15 წუთში დავწერო მაგრამ ეგ მე არაფერს არ მაძლევს ხდები ან ეს თუ მართლა ის თავარი გამოსაშვები არ არის რასაც გრძნობ რასაც განიცდი მაგრამ ჩვენ ხო ძალიან ვიცვლებით ყოველდღიურად რა და სულ სხვადასხვა ინტერესთა სფერო გვაქვს და ამიტომ ის არ არის ბევრი სიმღერა ვთქვა რაც მე დამიწერია, მაგრამ ეს თავიდან ბოლომდე 100%-ით ჩემი, 100%-ით ნაგრძნობია და ეგ ბევრად უფრო მნიშვნელოვანია. ცხოვრებაზე ვსაუბრობდით, მე ვიცი რომ შენ იყავი ბალერინა. აი ირაკლის შემდეგ უკვე დაიწყო სიმღერების წერა. აი მოკლედ რომ მომიყვე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ისტორია გავიხსენეთ ნანასთან დაკავშირებით. ერთ-ერთ ტელეგადაცემაში იყო სტუმრად. ერთ-ერთ ტელეგადაცემაში პატარა ნანა უნდა გაუშვა და ნუ ბავშვი ისე არა, ანუ ლაპარაკი იცის ძალიან პატარაა და ვაზე პირებინებ, რომ ირაკლისა რო კითხავენ, უთხარი მუსიკოსი, მწერალი, პოეტი. და ეს დავაზე პირებინე. და ესეც თქვა, დედა განსაკუთრებული იმით რაღაცა, რუსული სიტყვა სმაკუია, რაღაცა მუღამით ეუბნება. და ჩემი ბარელინა და პაუზა და აი ბარელინა მუსიკოსი პოეტი რაღაცა და უცებ ბალეტიდან ახლა აქ რატომღაც ცოტა არასერიოზულად აღიქმებოდა არა და ურთულესი ურთულესი შრომა და აბსოლუტური გიჟი თავი გადადებული უნდა იყო რომ ეს ყველაფერი შეძლო რა და ნუ ძალიან ცუდ პერიოდში მომიწია მე საერთო თინეიჯერობაც სკოლაში სიარულიც ჯერ მარტო სამჯერ ფილტვების ანთება მქონდა თეატრში არათბობდნენ საერთოდ ხო და ну, რა ვიცი, მოკლედ ბარელინა ვიყავი. აი, ასეთი იყო ბარელინას ისტორია. თავდადებული ბარელინა, ხო. ამასთან ერთად აუცილებლად მინდა ვიკითხო, კონკრეტულ არასდროს არ ხონია ის მომენტი, რომ ისევ ბალერინობის კენწას ვიყავი ან რაიმე სხვა პროფესია. აი, რაშია საქმე, იცით, ან ის მახსოვს ის დღე, როდესაც აი, ბალეტს რომ მივხვდი თავი უნდა დავანებო, რადგან რაღაც თეატრი გასტროლებზე მიდიოდა და სამი თვე ჩინეთი კი იყო ჩემი საუცნობო ქვეყანა, იმიტომ რომ ჩინური კულტურა, ეხლა აქ რაღაც ბანალურად კორონა ჩინეთიდან მოდის და ეგ გიჟები ყოველთვის ჭამენ. არა, უდიდესი კულტურის მქონე ერია და მე ძალიან დაინტერესებული ვიყავი ჩინური კულტურით და ოცნება იყო თითქოს ამისრულდა რომ სამი თვით გასტროლზე უნდა წავიდე ჩინეთში, მაგრამ
მივხვდი რომ ირაკლის გარეშე სამი თვე რა ჩინეთი რის ჩინეთი და აღარ მომინდა და თან მე ისე მოხდა რომ ზუსტად ამ შენობაში სტუდია იყო სადაც რაღაც ჩემ საყვარელ კომპოზიციაზე უნდა დაგვეწყო მუშაობა უსაფრთხოება და მე რეპეტიციობდი რომ გიტარაზე დაკვრაფ ესწავლა და ეს გიტარის პარტია დამეკრა და ვიყავი უბედნიერესი და ისე რაღაც კარგად მოხდა გადასვლა ანუ ინტერესთა სფერო ისედაც უფრო მუსიკისკენ მექაჩებოდა და ბალეტი და ყველაფერი მუსიკა არის ხო ინსპირაციის პირველი წყარო და იმდანად ბედნიერი ვიყავი რომ აი ეს პარტიას ვწავლობდი თან ისე რომ მაშინ კიდე როგორ იყო ეხა ხო მოჭრი რაღაც გადაამრავლე ძალიანად ის რაღაც საწუთ დახევარი გაუჩერებლად ხელი მტკივდებოდა რაღაც მეკვანძებოდა მეკრუნჩებოდა მაგრამ აი მაგას მაგის რეპეტიციამ და ამ მუსიკაზე მუშაობა მოკლედ უსაფრთხოების ჩაწერამ ისე კარგად გადამიყვანა ერთი იმიდან მეორეზე რომ როგორც არაფერი და უბედნიერი დღემდე ეს კომპოზიცია რომ მესმის რაღაც адреналиნის მოზღვაობას გწნობ. მუსიკას არაფერი ჯობია მოკლედ. გეთახმები, მე ძალიან მიყვარს მუსიკა და ალბათ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რამ არის ცხოვრების განმავლობაში. რა მინდა ვიკითხო, ირაკლისთან დაკავშირებით, როგორ დაიწყო სიყვარულის ისტორია? ალბათ ბევრჯერ იპასუხე აი ამ კითხვაზე, მაგრამ ან ტელევიზორში დავინახე თუ არა, მივხვდი რომ ეს ის. ანუ შენ იყავი პირველი, რომელსაც შეგიყვარდა. შემიყვარა რაღაცა იყო ერთი ისტორია რომ აი კონცერტზე მივიდაო ქეთათო და ირაკლი ყვებოდა რაღაც უკვე ვიცნობდი და მე შეიძლება ხო ანუ მიულოცა გადავკოცნა იმას მოიჩვენა რომ ტუჩებში ვაკონცერტზე ხო და არა ნუ რომ დავინახე ეს ადამიანი მიხვდი რომ ეს რაღაც ეს არის რა ზე ადამიანი ამ ქართულოც იმაში სინამდვილეში მეტყვამ რომ ნუ ის რაც მანამდე იყო ესტრადა ამ ზოგად ვთქვათ რაღაცაში კი იჭდა მანამდე რაღაც ის იყო კომუნისტური წყობა რაღაც პარტ რაღაც ისიდი იქ რაღაც მომღერლები გამოდიოდნენ რომ ნამეტანი გაშეშებულები იყვნენ ცოტა სასაცილოდ ეცვათ რაღაც ეკლესიების ფონზე და ამ ყოველფრიდან ძალიან ამოვარდნილი იყო ირაკლი რომ დავიდახე და მე ვერც წარმოვიდგენდი რომ თანამედროვე ქართველი არსებობს თუმცა არსებობს ანუ ეს ის მომენტია ტელევიზორში რომ დაინახე მაინც სადღაც ამას ეს სხვა იყო ეს სხვა რას ნანობ? არაფერს არ ნანობ. არაფერს არ ნანობ და არაფერს არ უნდა გეშინოდეს ხოვრებაში ადამიანს და სისხლსავსე ცხოვრებით უნდა იცხოვრო. სანანებელი ესე არაფერი არ მაქვს, იმიტომ რომ ნანობენ ისინი, ვისაც რაღაცის შეეშინდათ, ვერ გარისკეს და მე ესეთი მომენტი არ მქონია არასდროს. ქეთათო, ნანასთან დაკავშირებით საუბრობდით, ანუ ეს ნანა ისეთია, როგორიც შენ ძალიან გინდო და ბავშვობიდან ყოფილიყო, თუ არ ქონდა ესეთი, თქვა დამოკიდებულება შენზე? მე არანაირია ესეთ რაღაც წინასწარი ხედვები არ მაქვს ხოლმე და მინდა ადამიანმა თავისთავად თვითონ იპოვოს და ნანა ბავშვობიდან საკმაოდ ესეთი ინტერესიანი ბავშვი იყო, იმიტომ რომ ნუ პერიოდები ჰქონდა, ჯემუნდო და ბალეტი. ნუ რაღაცნაირად გადავაფიქრებინე, ვიყრუებდი, იმიტომ რომ როდესაც იცი ეს რთული შრომა, თან მაინც და მაინც კახექსიური უნდა იყო და ნანარის თუ შრა ყოფილა ეგეთი, ნუ ვირიდებდი ამ საკითხს. მე რა შეკვა უნდა და სულ ვცდილობდი, ანუ ფიქრობდი რა ტიპის ცეკვა მოუხდება, რომ თან ტანი არ გაუფუჭდეს ან არ დაეკუნთოს და ასე შემდეგ. მე რაღაც პერიოდი ქონდა, რომ ბეიქერი ამ ცხობელი უნდა და გამოსულიყო. სკოლაში ყოველჯერზე მქონდა ხოლმე რაღაც ყველა დაბადების დღე მაფინებით და ტორტებით უოცავდა კლასელებს. რაღაც სახლში უკრძალავდი, ან შაბათკვირას როცა ბაბუასთან იყო, იქ ვაძლებდი უფლებას, რომ რაც გინდა აკეთე, იმიტომ რომ რაღაც წერში იყო ხოლმე მე რა ისინი ნამცხვრის ნაწილები ხშირად. ხო და ხან ცხობელი ხან მე მოცეკვავეობა უნდა და კიდე რაღაც თან, ანუ სუ ინტერესი ქონდა რა და ბოლოს მე თვითონ ვცდილობდი რომ ვცდილობდი რა რაღაც მუსიკა სახლში რომ უსმენ, კი არ ვაძალებდი რამეს მოუსმინე, მაგრამ გინდა არ გინდა, ანუ ეს მუსიკა სულ ქონათ იყო რა სახლში და მე მეხაროდა რომ აი ვიღაცის ნათქვამით ხვდებოდა რომ აი იმას უნდა მოუსმინოს და ამ დროს ყოველ დღე უსმენს ამას სახლში ხო და არც იმაზე არ მქონდა არასდროს დიდად გართულება რომ რაღაც აი ვთქვათ ჯასტინ ბიბერი ლონდონში რომ იყო ბაში რაღაც ახალი ის იყო რა ეს მუსიკა ნუ ხო და იმასაც უსმენა არ მქონდა გართულება ბევრი ინფორმაცია უნდა მიიღო და მე გაფილტრავ შენიც და თან ეხეთ ალბათ გენეტიკამაც თავში ქნა და არა მარტო ირაკლი წერდა მუსიკას, თქვა მე გელა
ძალიან კარგი მუსიკოსია. ეგეთი ძილო ჩარკვიანზე საერთოდ არ ვსაუბრობ ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იმიტომ რომ დამპირდა აუცილებლად მოვალო ჯერო, ცოტა კორონასი მეშინიაო. მე ძალიან მეშინია კორონასი, ხო და მოკლედ ნანა თანდათან აი ესე მივხვდი და ეს რო უყურებ, ძალიან მარტივად წერს ტექსტს და შეუძლია ძალიან მარტივად მელოდიის შექმნას რა. და ეს ისე მარტივად ხდება, რომ აი ეგ არის რა მთავარი და აკეთებს ამას, უხარია, ბედნიერია, იხარჯება და ეს არის რა მთავარი ადამიანი. ძალიან დამოუკიდებელი ინდივიდია. და შეუძლია ან როგორც ერთ დღეში ჩაწეროს მუსიკა, ან თავს ვოკალია ყველაფრიანა და გავალ გაგოვალ და ვიდეო თვითონვე გადაიღოს და თვითონვე დაამონტაჟოს და დადოს. ძალიან ნიჭიერია. ერთ დღეში შეუძლია გააკეთოს. მე მაინტერესებს ბავშვობაში ჰქონდა თუ არა რაიმე ზედმეტ სახელი. არა, ნანა დავარქვი. შენ პირადად. ა მე მქონდა თუ არა, მე რაღაც ზედმეტ სახელი ქეთათო რომ მერქვა, ეს იყო რაღაცა, ნუ, იმიტომ რომ ხალხი ვერ იგებდა როგორ უნდა მომემართათ და რაღაც ქეთის ხან ქეთინო ხან რაღაც უბედურებებს მეძახდნენ და ზედმეტ სახელს შემოსახელი აღარ საჭიროებდა. ქეთათო, ქეთათო. ქეთათო, რას ელი მომავლისგან? მომავლისგან არაფერს ისეც განსაკუთრებულს, ანუ რასაც რაში ჩავდებ ენერგიას, ის ყოველთვის მოიტანს თავის შედეგს და აი ტიპ უამრავი რაღაც გვაქვს გასაკეთებელი და ჩემზე ადამიანებული როგორი მომავალი მექნება და არავის სხვას. გიჭირს რაიმე დატოვება წარსულში? აი ყველაზე მეტად რისი დატოვება გიჭირს? წარსულში დატოვა რა არის, იცით, ზოგჯერ ზედმეტ სიმძიმეს, რა თქმა უნდა, ვცდილობთ ეს ტვინი, ისეთ მექანიზმია, რომ გავექცეთ ზედმეტ სიმძიმეებს, ხო? და რაც ემოციურად აქტუალურია, ეს მაინც აქტუალურია, შეიძლება ეს წინა პლანზე არ იყოს წამოწეული, მაგრამ მოკლედ არაფერს არ გაურბირა და საკუთარ ყველა მხარეს ისე წნარად შვიდად აღვქვა. ეხლა უკვე მეუღლესთან დაკავშირებით მინდა ვიკითხო, გავიგე რომ იურისტია. კი, არ გვინდა მაგალითად. კი ბატონო, კარგი, არ დავასახელოთ. საქმიანი ისეთი ურთიერთობა შეიძლება საქმესთან არის კავშირში. თქვენთანაც, რადიოებთანაც დავამყაროთ, რადგან ჩვენ თვითონ ვიცავთ ჩვენს უფლებებს და საჭიროა რაღაც კიდე უფრო მეტი სიმარტივე და რაღაც ისეთი კომუნიკაცია შედგეს ყველა მედია საშუალებასთან, რადგან იყოს საავტორო უფლებები დაცული. იმიტომ რომ ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გასაგებია და უკვე ნამუშევარზე მინდა ვიკითხო კონკრეტულ სიმღერებთან დაკავშირებით, სად არის შესაძლებელი მოსმენა? რადიოს ფორმატი არ იყო, ამიტომ ჩვენ დღეს არ ვასმენინებთ მსმენელს. რომელნამე ან მე თუ რამეს ვაკეთე? სიმღერა. მე ის კონკრეტული, რომელიც მე ვიცი. აა, ხო, რა არის? იცით რაღაცა? ამ ბოლო დროს ცოტა უხამსი ლექსიკაც შემოვიდა და ჩემთვის ეს არის ძალიან რატომღაც ორგანული. ანუ მე შემიძლია რაღაცა თავშეკავებული ნაზი ნარდარი ხვით ვიმღერო, ეს ერთი მხარეა, მაგრამ დღევანდელ დღეს აი მინდება ხოლმე უხამსი რაღაცების თქმა და ასე არსად არ ამიტვირთავს, იმიტომ რომ მეზარება მე რაღაცა ეს შეღონებული რაღაცა ხეები და უიმე ეს რეპს წერს და ამ დროს ვთქვათ უცხოენოვან რეპერ ქალებს უსმენენ, რომლებიც ისეთ სიგიჟეებს ამბობენ, რომ აი ტვინი შეიძლება გაგიფეთქდეს, ხო? ეს რეპერი კაცებიც კი შავკანდიანი ეგრე არ ბილდ სიტყვაობენ, მაგრამ ბილდ სიტყვაობა ის კი არ არის აუცილებელი. უბრალოდ აი ამ თაში მაგალითად კაფეები რო იყო, ხო? კაფეები იყო და ასე თუ ისე ჩვენი კულტურის ნაწილია, ხო? და დღევანდელ დღეს მე რაღაც ცოტა აი ამ უხამსობისკენ და საზღვრების დარღვევისკენ, ქალის, კაცის, ანუ არ აქვს მნიშვნელობა. მარტო კაცს არ აქვს უფლება რომ რაღაც იბილ სიტყვას. მოკლედ აი ამისკენ მაქვს მიძრაკილება კი არა, რაღაც კომპოზიციები მომწონს ეგეთი და რაღაც ჩვენთვის ვერთობი ხოლმე რა. ახალი სიმღერით გელოდებით. ოღონდ ისეთი სიმღერით, რომელიც რადიოს ფორმატი იქნება და უხამსი სიტყვები არ იქნება. ხო, და არ უშვებთ რეპერებს, აი თქვა, კარდიპის არ უშვებთ. უცმაწურ სიტყვებს არ უშვებთ ჩვენ ესეთში. მაშინ სუტუტუ დადაადოთ. აი კარდიპის თუ უშვებთ. ხო,
Ანუ ის რაც არ არის პორტუნას ფორმატი არ არის, ხო, მაგას ვამბობ. ამ შემთხვევაში ამშვებთ. ამიტომ ველოდებით ახალ ნამუშევარს, ისეც რომელიც მოერგება ჩვენს ფორმატს და დიდი სიამოვნებით დავაპრემიერებთ ჩვენს ეთერში. წარმატება მინდა გისურვო. ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად იყავი და სიახლეებით გელოდებით ყოველთვის არტეხებში.